ვირის ბრენდი, აი ისეთ განსაკუთრებული პროდუქტია. Ну, ის დასამზადებლად სრულად ტექნოლოგიას ვთ არ შევეხებით, მაგრამ ერთი რამ ისმა მინდა, ვინის ბრენდი არის აბსოლუტურად ნატურალური პროდუქტი. არაფრის დამატება, არანაირი არომატიზატორის, არანაირი შემღებავი ნივთიერების, არაფრის დამატება არ შეიძლება. ვინისგან მიღებული სპირტი, ახალგაზრდა საკონექტო სპირტი, გარეგნულად ჩვეულებრივი სამედიცინო სპირტისაგან არაფერი არ განსხვავდება, ის უფეროა, განსაკუთრებული არომატიც არ გააჩნია. მაგრამ აი შემდგომი ეტაპი არის ყველაზე საინტერესო. შემდგომ აუცილებლად ახალგაზრდა საკონექტო სპირტი უნდა მოთავსდეს კასრში, აუცილებლად მუხის კასრში, უნდა დაძველდეს მუხის კასრში. რატომ მუხა? აღმოჩნდა, რომ მუხის მერქანში არის ისეთი ნივთიერება, რომელიც რომელიც ლიგნინი ეწოდება, ასეთ ფენოლური ნაერთი, რომელიც სხვა მერქანში პრაქტიკულად არ არის. სწორედ ეს ნივთიერებები სითხეს ბრენდს ძალიან სწრაფად და პრეთრად უცვლიან არომატს, ხდებიან არომატული, მრავალმხრივი არომატით უცვლიან ფერს, მაგრამ გემო არის ძალიან ჭახე, შეიძლება ითქვას მწარე. და შემდგომ აი ამ სიმწარის მოსაცილებლად ახალგაზრდა ბრენდის საბრენდო სპირტი გადააქვთ შედარებით ძველ კასრში, სადაც ნაკლებია თრემლავი ნივთიერებები და უფრო მეტად ბრენდი იჟანგება. ანუ იჟანგებიან ის ნივთიერებები, რომლებიც კასრიდან გამოიტანა სპირტმა. აი ამ დაჟანგვის შედეგად რბილდება საბრენდო სპირტი. სწორედ მუხის ლიგნინია, რომელიც ბრენდს აძლევს იმ განსაკუთრებულ არომატს და გემოს, რითაც გამოირჩევა ბრენდი სხვა მაგარი სასმელებისაგან. ბრენდი ძალიან დიდხანს, რაც უფრო დიდხანს დაძველდება კასრში, მით უფრო მეტ არომატს შეიძენს, მით უფრო მეტად მოხდება ექსტრაქცია ამ თრილავი ნივთიერებებისა მუხის მერქნიდან, ლიგნინისა და შემდეგ მათი დაჟანგვის შედეგად, წარმოიქმნება არჩეულებრივი მდიდარი არომატი, მდიდარი ბუკეტი, რითაც განსხვავდება ვინის ბრენდი სხვა სასმელებისაგან.